რა არის? What the fuck is? აჰა, გაზონის საკრეჭი. კარგი, სარეცხვი მანქანა გავ Wait. მოგესალმებით მეგობრებო, ვაგრძელებთ ესე იგი Hello Neighbor-ის თამაშს, ფართი 2-ა და სხვათა შორის ძალიან ბევრს მოეწონა ლაიქებიც. ძალიან ბევრი დააგროვა და რა თქმა უნდა, გადაწყვიტე რომ კიდევ გადამეღო და მალე დამედო და ვაგრძელებთ ესე იგი იქ სადაც შევჩერდით და ეს გასაღები გვაქვს ხო? ოქროსფერი გასაღები. რამენაირად უნდა ავიდე ახლა მე ისევ ზევით, მოიცა ყუთები დამჭirdება, ყუთები კიდე სახლის უკანი ყო ბოქლომი. ეს მე რა ჩამოვაგდე მე. კარგი, ავიღოთ ეს ყუთები, აი ესე სამი ცალი. იმიტომ რომ მესამეთი ფანჯარა უნდა ჩავტეხო. ავცუნცულდეთ ახანე. ოუ, ძინავს, ძინავს neighbors. Okay. Go, go, go. ოი, მიდევს აქ ყუთები, სულ დამავიწყდა. კარგი. ეს უნდა აუწიო რამენაირად. ოუ, აქაც ყუთი არის. კარგი, გადი შენ. ჩავამტრიოთ. იმედი მაქვს ვერ გაიგო. ვერ გაიგო. ოკეი, ყველაფერი კარგად არის და სახლი. ეს რა არის? ვოუ, გასაღები კიდევ ერთი. შიტ, შიტ, შიტ. არა, აქ ვერ ამოვა ეს კარი ხო? ჩაკეტილია. კი, ეს ჩაკეტილია. ეს რა არის? ეს ავწიოთ. შიტ. ეს როგორ ჩართო ეს რაღაცა? ვოუ, ჩაირთო ესეც. ფაკ, რამ ხელახმა აქვს? ვოუ, რაღაც გავაღე. მოიცა. აქეთ იღება რაღაცა. არა, ეს ჩაკეტილია. ე. ნაის. აი, აი, გასაღები, გასაღები, აი აქ დევს. ნუ წინაზე მეგონა წითელი მაგი და რატომღაც, ხო? კარგი, გასაღები აქ დევს, რომელიც გააღებს ალბათ ქვევით კარებს. ინტერესტინგ. კარგი, ეს წებო არის, მე მგონი, მოიცა, ხელში თავისუფალი ადგილი არ მაქვს, კაი, ეს დავაგდოთ. და ერთი ცალი წებო ავიღოთ. კარგი, მოიცა, აქ მე მგონი ახატია რა რასაღებს, აქ სახლის გასაღები უნდა იყოს წესით. ეს რა არის, რისია? ოქროსფერი. არ ვიცი ეს რისია და ეს არის მანქანი ის, მოიცა, რაც ავიღე მანქანის გასაღებია? მოიცა, ეს. კარგი, ჩავიდეთ ქვევით. ალბათ საბარგულის გასაღებია, რომელსაც წინა ვიდეოში ვერ ვაღებდი. აქეთ ვისკუპოთ და Hello Neighbor, სადა ხარ? Mr. Wilson-ი მე მგონი. ოუ, რამ ხელა ვისკუპე. კარგი. და გავაღოთ. არა, არ აღებს. ვაუ, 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 ვაუ. არ ვაპირებდი არანაირად შენ მანქანის საბარგულში ჩახედვას. როგორ გეკადრება? გეთაყვა. კარგი. წავიდა. ოუ, გავაღე. რა არის? მაგნიტი. აიღე. აუ, ადგილი არ მაქვს, მოიცა. ეს გასაღები დავტოვოთ, აი, აი, აქ. ფაქ, ჩამოვარდა ერთი წამით, ერთი წამით კარგად უნდა დავდო. ვაუ. ჯანდაბა ჩემი ჩიფსი ფრიქსი დავარდა. აღარა. კაი, არც ეს გასაღები აღარ მჭirdება. ფაქ. კარგი, ავიღოთ აი ეს მაგნიტი და ამ მაგნიტს. ვოუ, შიტ. მოიცა. რკინის რამე, რკინის რამე, აი ეს. ამას აწევს, არა, აი ეს. What the fuck, მოიცა. მანძილი. ვოუ, რა შორიდან იმაშება, აბა მანდიყავი. Really? არა, აქიდან არა, ცოტა. ვოუ. Neighbor, სადმე პლატინა არ გაქვს? ვოუ, ვოუ. What's up, bitch? Okay. იქით ოთახშია, ხო? კარგი, მე ეხლა უნდა ავიდე ამაზე? მოიცა, მოიცა, კარგი გამახსენდა, მაგნიტი, მაგნიტი. ამას დავაცრი, ლურსმნებს ვითომ. ო, ძინავს თუ რა ხმა? აქ რა არის? არჩანს. ე, ამის აღება შემიძლია? What the hell? კარგი. მოიცა, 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 მოიცა. აქ მინდა ხო რა შევიხედო? Nice idea. კარგი, ეს დავდოთ აქ. Fuck, ცოტა წინ. ცოტა წინ, ესეც აი აქ. What the hell? კარგი.
The fuck? Вообще ара баги, როგორ გეკადრება, გეთაყვა. კიდევ ერთი დამჭირდება, იმიტომ რომ დაბალე კაცი მყავს და ესეც მე მგონი, მოიცა, აი, აქიდან დაუდო. Fuck. Aha, ესე და ეხა ამას უნდა დავადო ზევიდან ეს. Fuck, ცუდად დაედო. Aha, ესეც ესე. კაი, ავხტეთ ამაზე, აქიდან ვისკუპოთ ამაზე. Nice. აუ, არა, კიდე ერთი ყუთი მინდა. ან Вообще მაგარი დაიცადეთ. ესენი ავიღოთ. აქით დავალაგოთ. სამიანზე გადავცვალო. მიდი. აჰა, ესეც აგერ და აი ეს ყუთი დავდოთ წინ. ესე. მე ზევიდან დავადოთ ეს ყუთი. მე მაგ ყუთს ზევიდან დავადოთ აი ეს ყუთი და მე ავხტეთ. Nice. რა მისაღებ? ოუ, ოუ, რა ავიღე? Wait. ამით შემიძლია ვითომ? არა. მოიცა ამით რა შემიძლია? სარდაფი? Hey. არა, მამენტ ამით სარდაფი რანაირად უნდა გავაღო? What can I do with this fucking ლომი ქვია მე მგონი ამას. კარგი, ავიდეთ ზევით. მაგნიტი. Okay, კიდევ რაღაც წამოვიღე. What the fuck is this? კაი, ხელში რები მაქვს. კაი, ავიღოთ ეს. მოიცა. აა, მე მგონი ეს fuck, ნერწყვი გადამწდა. არის გაღებაში დამეხმარება და neighbor-ი გარეთ არის. Where are you? სადღაც აქაა. Оп, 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 აი აგერ არის. What's up? კარგი, ხმამეს მოდა. Ha! ჰუ, დამინახა. უხშე, ტუტუცო. აი, გავასწროთ. ამიტომ მესრვის თუ რას მესრვის ჯერ ვერ გავარკვია, იმიტომ რომ რაღაც ემართება ხოლმე ჩემს იმას. კარგი, ანუ ქვევით არის კიდევ რაღაც ბოკლომი და მოიცა სად არის? მიდი, გატეხე. Fuck. მაგნიტიც არაფერს უშვება. Wow! გავაღე. აი, მოხროთ კარი. Shit. აი, აი, კლუჩი, კლუჩი, კლუჩი მინდა. What the fuck? კლუჩი უნდა ამეღო აქ მეტი არაფერი? და წებოებია კიდე, მოიცა რეები მაქვს. წებო უნდა გავარტყა იმ ოხერს. მოდი. მოდი. სადღაც აქაა. What the fuck? წავაქცი. როგორ წებოები მინდა კიდე. კარგი, რა მჭირდება ახლა მე ისინი დავტოვო. ეს არ ვიცი რა შემჭირდება. გასაღები ორივე აქ არის. კიდევ რა? მაგნეტი. ისე რა, რამის ვერ ამოვაძრობ მიწიდან? აბა, აქიდან. ო, neighbor. კარგი, ვერ გაიგო. უკან უნდა მივიდე ახლა მე და ეს ვაუ, დამინახა შობელ კატამ. საი, საი, საიდან მოდიხარ, საიდან? ო, ოპ, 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 წებოები და ზოგე გეუბნები. Shit. Oh yeah. Parkour, parkour. Parkour. Fuck. ჩვენს neighbors ქვია Wilson-ი და დამიჯერეთ განსაცდელი ელის. Sustes განსაცდელი ელით. Sustes განსაცდელი გელით. Really? Панჯრიდან შევიდა, მაგარი ძმა. კარგი. გავედით დროზე აქეთ. გავედით და კლუჩი რაში უნდა გამოვიყენო? კლუჩი. Wow. Really? Easy. А, ჩავიცუცხო. მოიცა რა, მე სხვაზე გადავცვალო, კაცო. ეს მინდა ეს. What the hell? მოიცი ქრა არის. კაი, ადექი, იქ უნდა ვისკუპო. Yes, აქ ვარ. კაი, ეს ზაბვა არის თუ რა თემა, ვერ მივიტ. ან კარი რატო აქ გაჭედილი? Can anyone tell me? კარგი, ჩავხტეთ. და როგორ ჩანს ეს ბავშვის, აი, გასაღები, გასაღები, რასთავარია, ეს ავიღოთ პირველ რიგში. ხო. ბავშვის ოთახს გავს კუბიკის რუბიკი, თუ რუბიკის კუბიკი.
wait, რა უნდა გადავაგდო ახლა მე, მოიცი ყველაფერი შევამოწმოთ აქ. უჯრაში რამე არის? არაფერი. ეს რა? გაჩვენდი. საათი აუ, იქ ხარ უნდა მექნა რაღაც ძაბვის პონჩი ეს მაგნიტი. კარგი. Wait. უჯრა. Nothing here. და კაი, პანჯარა უნდა ჩავტეხო რამის, მაგრამ ხელში რაც მიჭრავს იქიდან, რა გადავაგდო არ ვიცი. მოდი კლუჩს გადავაგდებ. კლუჩი ჩავტეხავ პანჯარას და უკან გადმოვარდება, დავიჭერ. გენიოსი ვარ, გაჩერდი ახლა. მოიცა ეს თვითფრინავი? ვაი, მე მგონი მეორე სართულზეა. Shit, არა გარეთ არის. აბა დამინახე და მე თუ ამოხვალ აქ. What the fuck ეს რა არის? მოიცა? რატომღაც გონია რომ კლუჩი აქ უნდა ვქნა რაღაცა. No. Вообще, ეს კამი რო ავიღო? Фу, гади. Гади სკამი. მოიცა? კლუჩი სად არის? გადავაგდო კლუჩი. და ეს კამი ავიღოთ აქიდან და გადმოვაგდოთ აგერ და გაიღება ჩვეულებრივად ესეც და მე გავალ აქიდან. ეს ვენტილატორი გავთიშოთ რა, თუ შეიძლება. Let's go home. Neighbor, you can't catch me. What's up? ეს მომწონს. აი ამ გასაღებით გავაღებ, მე მგონი ახლა შიგნი რო კარი იყო იმას. ოპა, აქ არის. დაიძინებს ახლა, დაიძინე. No. ოპა, ფანჯიდან გადახტა, კარგი. შევიდეთ, მოიცა ის ოთახი სად არის. და გასაღები. Yep. Hey. The hell? Oh my god. ჩავიდეთ. Shit, რახმებია. კაი, აქ რა ხდება მერე? რა ხდება? საერთში მანქანა რამე რომე აქ არაფერი. ესენი, ეს რა არის? What the fuck is? აჰა, გაზონის საკრეჭი. კარგი, საერთში მანქანა გავ Wait. Okay, კარი მოვიხუროთ. What the fuck? ვაიცა ის რაღაცა ხომ აქვს? ე, ნივთები აღარ მაქვს რაც მქონდა. Okay. What's going on here? What the hell? Oh shit, დაიცადეთ. ყველა პანჯარა ეგრეა? ვაიცა ეს ავიღო. არა, აქეთ ვერ ხდები. ვაიცა? Ну, ეს მე მგონი ასეც ეგრეა, იმიტომ რომ წერა დავინახე აი აქიდან. ხო, ესეც ეგრეა. რაღაც ანუ ამ ოთახში რო ხარ, გეგონება რომ ხედი ესეთი არისო, მოკლედ მირაჟია. აი აქიდან დენის გათიშვა შემიძლია. ვოუ, დაჟე აქაც ჩამოვა ნეიბორი, მერე რომ უნდა დავემალო ამ კარადაში? აქ რა ხდება? What's going on here? What the hell, გაჩეთ ტელევიზორი. ცუდი ხმა, ფუ ჯეკა. აი, დენს არ გავთიშავ, იმიტომ რომ ასე მგონია, დენს თუ გავთიშავ, ნეიბორი მიხვდება, რომ აქ ვიღაცაა და აუცილებლად ჩამოვა. კარგი, ამ ეს ოთახი დაკეტილია, ეს დასამალია არ მინდა აქ. ვოუ, აი აქეთ არის გასასვლელი, გრძელი. გრძელი აქ. აი ეს ხმა მაციურის არის, იქითაც რომ ესმოდა, ანუ What the hell? ეს აქცეულია. Hey, hello dude. What the fuck? კარგი. ესეთი ვერ წარმომედგინა ნეიბორი ნამდვილად. კაი, ეს გავაღოთ. What? მაგარი ის არის აბანო. კარგი. ვოუ, ხმები ნენელა მძაფრდება და არ მომწონს. Okay, რამდენი ოთახებია? ჯანდაბა დავიკარგე. კარგი, ესეც ავიღოთ, შევიდეთ ამ ოთახშიც. Oh shit, უკან გამოვედი. კარგი. აქ რაღა არის. ეს ის კარი ალბათ წეღარო ვერ გავაღე, რომ მოვდიოდი ხო კორიდორში. კი, ეგ არის. მოდი აქიდან გავიქცეთ ისევ, აი ესე გავიდეთ და აქეთ ვეღარ მივდივართ ხო? ანუ ეხლა უნდა წავიდე აქეთ და სად არის რადიო? რადიო ას სადღაცას ჩართული რამ ხელახმაზე. ვოუ. What the fuck? Shit. შენ ძმა გაიწიაგერ დადექი? აა, დენის ხმა, მეთქი რა ხმა. კარგი, აქეთ ეს უეჭველი ის ოთახია წეღარო. ოუ, შიტ, არა, ის ოთახი არ არის. კაი, ფანარი არ მაქვს.
ოპ, აგურები უნდა გამოვიღო თითო-თითოთ და შევიდე. კარგი, მოდი ქვედას გამოვაცლი და იქნებ მერე ჩამოინგრეს. Too Minecraft logic არის. Shit. Aha, შევედი აქეთ. დენი რატო აგაფჭებული? I can't fix it. გათიშეთ, ტელევიზორი ნერვებს მიშლის. პულტი. პულტი არ მინდა მომენტ. მოიცა უჯრები ვნახოთ. Oh shit. Ара, ძალიან საინტერესო ხდება ეს Hello Neighbor-ი. Ну, ნამდვილად არ მოველოდი ესეც. Wow, დავეჯახე და გადაიყარა აგურები. აქამდე მექნა. Okay, ესე რატო არის ანუ? What the hell? ანუ ჯერ დენი უნდა გავაკეთო, როგორც ჩანს, რომ ეს რო გაიღოს. ფანარი, ძალიან კარგი. მოდი ერთი ცალის სკამი წავიღოთ, არა, სკამების წაღება არ შემიძლია. მოიცა ზევითავიდე. არა. არაფერი არ ხდება. Okay. ეს რა არის? აშკარად დენი უნდა გავაკეთოთ, რომ ის რა ქვია? ეს კარები გაიღოს, exit გასასვლელი. არ მუშაობს, ტყუილა ვატრიალებ. Okay, now we have Panarik. Wow, მოიცა. დავიბენი აქ რა ხდება? Hey. არა, ამას ესე ხელით ვერაფერს უშველით, როგორც ჩანს. გავიდეთ აი აქეთ. აი ასე და დაბრუნდეთ უკან. Wow, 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 ხმები. Fuck this sounds. Why my neighbor yak? Neighbor yak arada. Neighbor is here. Hey. ვიღაცის ფეხის ხმა ისმის. აი გავიდეთ ხა. ჯანდაბას. Оп, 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 оп. მოვიდა. ხო, თქვენ მანამდე არ დაგავიწყდეთ, მეგობრებო, და ლაიქეთ ვიდეო. და კომენტარეთ და რაც უფრო მალე მით მალე გამოვა ახალი ნაწილიც. უჯრა. Nothing here. Let's go. I need to find something good. What the hell where I am? აი, აქეთ არ ყოფილვარ, ხო? არა, არც უნდა ყოფილიყავი. Wow, ეს ის სახლია, ხო, ვიყავი ანუ. კარგი, მოდი დენი გავთიშოთ. Oh. ვაიმე, კარადა მინდა, ან კიდე დავიმალოთ. Wow, shit, დამინახა, ჯანდაბა. აი, ხა შემეშინდა უკვე. Okay. გავედით, შევედით. მერე რამე უნდა ავიღო რამე. მომეცი? აღარ არის აქ რამე ისა. დენი გათიშულია. კიდე როგორ დამინახა? ფაქტო, აქ არის. საზიზღარო. გადი ხა. აცხა შენი. ვაი მე ის კარი სადაა? დალოქა დამპალმა. გავექეცი. სად ვარ? Where am I? Okay. გავექეცი. ხა დამიყენებს 27 კამერას და მე მიდი და ეხა იმას ქენი რა ქვია, იარე აქ. არ დაგავიწყდეთ და ლაიქეთ ვიდეო თქვენ მანამდე. Wilson. განსაცდელი გელის. სუსტებს განსაცდელი ელით. სუსტებს განსაცდელი გელით. ოპ, მახე. სკუპი. მახეს გადავახტით, აქაც ეს უკვე ისა. აი ეს ღია. ძალიან ნაის. აი, ოუ, შიტ, კამერა. დამაფიქსირა. მოუტეხე. ნაის. აქ ვერ გავდივარ. Oh shit. დამინახა ბჭყოლგანშე, როგორ ხარ? რაფე? ოხ შენ კარის დახურა ვერ მოვასწარი. მოკლედ, მეგობრებო, დღეისთვის სულ ეს იყო, მოდი მოურჩები მიაქ თამაშს, ვისაც მოგეწონა, დალაიქეთ, დააკომენტარეთ, არ დაგავიწყდეთ. არქის გამოწერა, ვინც ახლები ხართ და არ გამოტოვებთ ესე იგი შემდეგ ნაწილს. მოკლედ, კარგად და შეგხვდებით შემდეგ ვიდეოში.